სოფლიო მოსახლეობის ზრდასთან ერთად იზრდება ჩვენ მიერ წარმოქმნილი ნარჩენების რაოდენობაც. ჩვენ ყოველ წელს 2 მილიარდ ტონა ნარჩენს წარმოქმნით, რომელიც ნაგავ საყრელზე ხვდება. თითოეული ჩვენგანი დღეში საშუალოდ 2 კილოგრამამდე. ნაგავ საყრელზე განთავსებული ნარჩენი სრულად არ იხრწნება და შედეგად გამოიყოფა მეთანი, რომლის სათბურის ეფექტი 25-ჯერ უფრო ძლიერია ვიდრე ნახშირორჟანგის და რომელიც გლობალური დათბობის ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზია. ამიტომ ევროპის ქვეყნები სულ უფრო მეტად ცდილობენ მისგან ეკონომიკური სარგებელი ნახონ და შეამცირონ გარემოზე მავნეს ზემოქმედებაც. ჩვედეთი ერთ-ერთი მოწინავეა მსოფლიოში, რომელიც ნარჩენების თითქმის 100% საწვავად და ენერგიად იყენებს. ჩვედეთში წლიურად 5 მილიონ ტონამდე ნარჩენი წარმოიქმნება. აქედან მხოლოდ 1% ხვდება ნაგავ საყრელზე. 47% გადამუშავდება და მეორად პროდუქტად გარდაიქმნება. 52% კი გარდაიქმნება ენერგიად, ან გამოიყენება გათბობისთვის. შვედეთში ცენტრალური გათბობის 20% სწორედ ამ გზით გამომუშავდება. პარალელურად ნარჩენების გადამუშავებით მიიღება ელექტროენერგიაც. სტოკჰოლმში ასე მარაგდება დაახლოებით 250,000 ოჯახი. მეტიც, შვედეთი რამდენიმე წელია სხვა ქვეყნებიდან ეწევა იმპორტს. წელიწადში საშუალოდ 800,000 ტონას. თუმცა 2014 წელს დიდი ბრიტანეთისგან და იტალიისგან 2.3 მილიონი ტონა ნარჩენიც კი იყიდა. ქვეყანაში იზრდება მზისა და ქარის ენერგიის მიღების მასშტაბებიც და შვედეთის მთავრობას მიზნად აქვს დასახული 2045 წლისთვის სადგური ეფექტის ხელშემწყობი ემისიების გამოყოფა დაიყვანოს ნულ ნიშნულამდე. საქართველოში ყოველწლიურად 900,000 ტონა ნარჩენი წარმოიქმნება, მათგან 75%-ზე მეტი ნაგავ საყრელებზე ხვდება. თუმცა საერთაშორისო ვალდებულებებით 2023 წელს საქართველოში უნდა დაიხუროს ყველა და გაიხსნას 10 ახალი სანიტარული ნაგავ საყრელი. უნდა დაიწყოს ნარჩენების გადამუშავება აქტიურად. დღესდღეობით მხოლოდ რამდენიმე კერძო კომპანია გადაამუშავებს ნარჩენებს, თუმცა ჩვენ ყოვალდებულება გვაქვს აღებული. მაგალითად 2025 წლისთვის გადამუშავდეს პლასტმასის 50%, 2030 წლისთვის კი 80%. იქამდე კი ჩვენ შეგვიძლია შევეჩვიოთ პროდუქტების რაციონალურ გამოყენებას, გაუფრთხილოთ ყოველდღიური მოხმარების საგნებს. ძველი ტანსაცმელი, სათამაშოები, ტექნიკა და ავეჯი შეგვიძლია სხვა სვაჩუქოთ. შეგვიძლია ასევე ძველი ნაჭრებისგან შევკეროთ ჩანთები და ბალიშები, თუნდაც ახალი ტანსაცმელი. ამით ზოგავთ ფულსაც და უფრთხილდებით გარემოსაც.